მოგესალმებით. დღეს საინტერესო თემაზე ვისაუბრებ და დავიწყებ ესეთი გამონათქვამით. თუ გინდა რომ შენი ბიზნესი მუდამ აქტიური იყოს და მოძრაობაში შენც უნდა მოძრაობდე. აქტიურობა ქმნის შესაძლებლობებს, შრომა კი წარმატებას. გინდა შევეხო ბიზნესის თემას. ზოგადად ჩვენთვის ცნობილია ისეთი ბიზნესის კატეგორიები, როგორიც არის მაგალითად სასტუმრო, ან თუნდაც რესტორანი და ასე შემდეგ. ეს არის ტრადიციული ბიზნესი. მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ ქსელური მარკეტინგიც არის ასევე ბიზნესი. და აი ამ ტრადიციულ ბიზნესსა და ქსელურ კომპანიების ბიზნესს შორის არის გარკვეული განსხვავებები. პირველ რიგში უმთავრესი განსხვავება არის აი ამ ორ ბიზნესებს შორის ის, რომ ტრადიციულ ბიზნესში, როგორც წესი, უფრო მეტი შრომა, უფრო მეტი ენერგია და უფრო მეტი ფინანსები არის საჭირო, ხოლო ქსელურ კომპანიებში ძალიან ბევრი საკითხი უკვე მოგვარებულია და მეტად მარტივია ბიზნესის წამოწყება სახლის პირობებიდანაც. ჩვენს კომპანიაში, თქვენთვის ალბათ ცნობილია, კომპანია FM World-ში გვაქვს უფასო რეგისტრაცია. რაც შეეხება სხვა, ასე ვთქვათ, სირთულეებს, რომლებსაც ხო სხვა კომპანიები აწყდებიან, ეს არის მაგალითად პროდუქციის შექმნა, ხო, იმაზე ფიქრი თუ რა პროდუქცია შეიძლება აწარმოონ, ან რა მომსახურეობა, ასევე ფასების რეგულაცია, ცალკე აი მარკეტინგის სტრატეგიები, მიწოდების სერვისი როგორი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი დეტალია ტრადიციულ ბიზნესში და უფრო ართულებს და უფრო რთულია, როგორც აღნიშნე, ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული. თუმცა ჩვენი ბიზნესი, ქსელური ბიზნესი არის გაცილებით უფრო მარტივი, სასიამოვნო და მაღალ ანაზღაურებადიც. შემდეგი, რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, ქსელურ ბიზნესში არის ესე ვთქვათ დაუწერელი წესები. ხო, რომლებზეც შეიძლება ესე სადღაც არ წერია, მაგრამ ეს კანონები არსებობს. პირველ რიგში ის, რომ პირადი გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. როცა ჩვენ ვიძენთ პროდუქტს და ვიყენებთ მას, შეგვიძლია დარწმუნებით შევთავაზოთ სხვებსაც. ხო, როცა ჩვენ ვიყენებთ, ვიცით რა შედეგი აქვს, როგორი ხარისხის არის, რაც უფრო ხელს უწყობს ჩვენი ბიზნესის განვითარებას. რეკომენდაციების გაწევაც გაცილებით უფრო მარტივი ხდება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს წესი გვახსოვდეს. პირადი გამოცდილება, ანუ პირადი მოხმარება რომელიმე პროდუქტის აადვილებს ჩვენს მუშაობის პროცესს, რადგან უფრო თავისუფლად და თამამად შევძლებთ, რომ გავუწიოთ რეკომენდაცია. შემდეგი წესი, ეს არის პროდუქტი უდრის ხელსაწყოს. როცა ჩვენ გვაქვს პროდუქტი ხელში, შეგვიძლია ვანახოთ ჩვენს სანაცნობო, სამეგობროს და რა თქმა უნდა, როცა ფიზიკურად არის ხელმისაწვდომი ეს პროდუქტი, თვალსაჩინოა, შეხებადია, უფრო მეტ შთაბეჭდილებას ქმნის. შესაბამისად, ეს წესიც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი ბიზნესის განვითარებაში. შემდეგ არის კონტენტი სოციალურ მედიაში. ესეც არის გარკვეული დამხმარე ინსტრუმენტი, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერ სოციალურ ქსელში, ფოტო, ვიდეო, რილსი, ლაივ ჩართვა, თუნდაც ახლა ჩვენი ეს Zoom ჩართვებიც ერთგვარი, ასე ვთქვათ, საშუალებაა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტ აუდიტორიას მივაწოდოთ ინფორმაცია კომპანია FM World-ის შესახებ და შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, ეს შესაძლებლობები, ვანახოთ რა პირობები არის, რა პროდუქცია და ასე შემდეგ. ხო, ეს ძალიან კარგი მაგალითია ასევე ჩვენი ჯგუფის წევრებისთვის. როცა ჩვენ ვართ აქტიურები, ვუზიარებთ
ადამიანებს, არა მხოლოდ ჩვენს ნაცნობ წრეში, არამედ ინტერნეტ სივრცეში, სადაც უამრავი ადამიანი იყენებს 21 საუკუნეში ინტერნეტს და სოციალურ ქსელებს, ეს არის უსაზღვრო შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, ადგილი. და შესაბამისად ეს ქმნის ჩვენი ჯგუფისთვისაც გარკვეულ მაგალითს თუ როგორ შეიძლება წარმართოთ ბიზნესი და მივაღწიოთ წარმატებას. და ზუსტად ინტერნეტ სივრცეში მუშაობის დროს ძალიან კარგი დამხმარე საშუალება შეიძლება აღმოჩნდეს ხელოვნური ინტელექტი. ხელოვნური ინტელექტი, როგორც ალბათ უმეტესობისთვის ცნობილია, ეს არის პროგრამა, რომელიც სწავლობს უზარმაზარ ინფორმაციას და შეუძლია ახალი შინაარსის გენერირება, კითხვებზე პასუხის გაცემა და ასე შემდეგ. ხელოვნური ინტელექტის გამოყენება, როგორც აღნიშნე, არის ძალიან კარგი, მათ შორის ჩვენი ბიზნესისთვის. აი, წარმოიდგინეთ, რომ გყავდეთ ჭკვიანი ასისტენტი, რომელმაც წაიკითხა მილიონობით წიგნი, სტატია, ვებგვერდი და ახლა მზად არის, რომ ყველა აი ეს ინფორმაცია გამოიყენოს იმისთვის, რომ გადაჭრას თქვენ წინაშე არსებული კონკრეტული პრობლემა. ხელოვნური ინტელექტი არ არის ჩვენი კრეატიულობის შემზღუდველი, არამედ ეს არის ძალიან ძლიერი ინსტრუმენტი 21 საუკუნეში, რომელსაც შეუძლია რომ შექმნას კონტენტი და დაგვეხმაროს, გაამარტივოს და უფრო ეფექტური გახადოს ეს პროცესი. რა შეუძლია მას? შექმნას ნებისმიერი სირთულის ტექსტი, მაგალითად, სოციალური ქსელების პოსტები და სხვა. ინფორმაციის გაანალიზება შეუძლია და რეკომენდაციასაც აძლევს. შეუძლია თარგმნოს სხვადასხვა ენიდან, მაგალითად, მიაწოდოთ რაღაც ტექსტი, ან თუნდაც კითხვა და დაგეხმარებათ, რომ გადათარგმნის სხვა ენაზე. ან არც კი იქნება შესამჩნევი, რომ თქვენ არიცით რომელიმე კონკრეტული ენა. ასე მას შეუძლია რომ შექმნას სურათები და რა თქმა უნდა, დაგეგმვაში, ორგანიზაციაში ამ კუთხითაც ძალიან კარგად ეხმარება და არის ეფექტური და რა თქმა უნდა, პასუხობს ასევე ნებისმიერ კითხვაზე, რომელიც შეიძლება გაგვიჩნდეს. ხელოვნური ინტელექტი არ იღლება, ეს არის აღსანიშნავი, იგი მუშაობს 24 შვიდზე და შეუძლია წამებში, წუთებში კი არა, წამებში მე მგონი უკვე უფრო განვითარდა, გააკეთოს ისეთი რაღაცეები, რაც ჩვენთვის შეიძლება გაცილებით მეტი დრო იყოს საჭირო, რომ შევაცვლოთ. თუნდაც იგივე ტექსტის წერა და ასე შემდეგ. და რა არის ახლა მნიშვნელოვანი ხელოვნური ინტელექტის გამოყენების დროს? მთავარია, რომ ჩვენი მოთხოვნა კარგად ჩამოვაყალიბოთ. ჩვენ აუდიტორიაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს მოთხოვნა იყოს ჩვენ აუდიტორიაზე და მიმართული და ჩვენ სტილს შეესაბამებოდეს. უყურეთ ახლა ხელოვნური ინტელექტი როგორ მუშაობს. ხელოვნური ინტელექტის წარმატებით მუშაობა 80% დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ აყალიბებს ჩვენ მოთხოვნას. თუ გვინდა რომ კარგი და მაღალი ხარისხის პასუხები მივიღოთ, მაშინ საჭიროა რომ სწორად მივაწოდოთ და სწორად გავაგებინოთ თუ რა გვინდა მისგან, ხო? აი ამ ხელოვნური ინტელექტისგან. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ესე: დაწერე, გამოიგონე, დააგენერირე, შექმენი და ასე შემდეგ. ესეთი სიტყვებით. შემდეგ ასევე მნიშვნელოვანია რომ მივუთითოთ ვინ უნდა იყოს ეს ხელოვნური ინტელექტი. მაგალითად, იმოქმედე როგორც გამოცდილი MLM მენტორი 15 წლიანი გამოცდილებით. ანუ გარკვეული როლი უნდა მივანიჭოთ. ასევე კონტექსტიც უნდა იყოს კარგად განსაზღვრული, რისთვის არის ეს ყველაფერი.
კონკრეტული მოთხოვნა უნდა მივცეთ. მაგალითად, მე ვარ პარფიუმერული კომპანიის გაყიდვების კონსულტანტი. და მაგალითებში უნდა ჩანდეს ასევე თუ რისი მიღება გსურს. მაგალითად, აქ არის გაყიდვების პოსტის მაგალითი, რომელიც მომწონს და ტექსტის მაგალითი შეგვიძლია ჩავსვათ. შეგვიძლია რამოდენიმე რაღაც გამოვიყენოთ. აი, მაგალითებიც ან შემთხვევებით ძალიან კარგად მუშაობენ. შეგვიძლია მაგალითად ინტერნეტ სივრცეში ნანახი რომელიმე ტექსტი, რომელიც მოგვეწონება, ან თუნდაც სხვა ბიზნეს პარტნიორების ტექსტები, რომლებიც მოგვეწონება, კი არ დავაკოპიროთ და ჩავსვათ ჩვენს გვერდზე, არამედ ვთხოვოთ ხელოვნურ ინტელექტს, რომ მსგავსი შექმნას. ფორმატირებაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მივიღოთ ისეთი პასუხი, რომ მაქსიმალურად ეფექტური აღმოჩნდეს ჩვენი მუშაობისთვის. შეიძლება იყოს, შეიძლება მოვთხოვოთ, რომ დანომროს სიები, ტექსტის აბზაცები, ან რამდენი სიტყვისგან გვინდა, რომ შედგებოდეს ტექსტი და ასე შემდეგ. არანაკლებ მნიშვნელოვანია ასევე სამიზნე აუდიტორიის ხსენება. თუ ვისთვის გვინდა რომელიმე კონკრეტული პოსტის დაწერა, ან სარეკლამო კამპანიის, ასე ვთქვათ, შექმნა, აი მაგალითად, ეს გასაგები უნდა იყოს 35-დან 50 წლის ქალებისთვის, დიასახლისებისთვის, ან სტუდენტებისთვის და ასე შემდეგ. თუ მის პასუხში რამე არ მოგვეწონება, ჩვენ შეგვიძლია დავაზუსტოთ და ან რა ვიცი, რაღაც შეიძლება ისე არ დაწეროს და ბუნდოვანი იყოს, დავაზუსტოთ და ვთხოვოთ, რომ შეცვალოს, კონკრეტულად მივუთითოთ რა არ მოგწონს და როგორი სახით გვინდა, რომ დაახლოებით შეცვალოს. შეეხება ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ შალად რაც დაგვიწერს, ის არა ვიღოთ და ჩავსვათ ჩვენს სოციალურ ქსელებში ან rilsში ან რა ვიცი ლაივში, არამედ გადავხედოთ, წავიკითხოთ და ჩვენ სტილზე მოვარგოთ. იმიტომ რომ ეს საჭიროა ძალიან, რადგან დღესდღეობით ძალიან ბევრი კონტენტი მხვდება, რომელიც აი თვალსაჩინოა, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა შექმნა და არც ისე სასიამოვნოა და ნაკლებად ეფექტური. ეხლა მოდით უფრო კარგად გავიხილოთ კონკრეტულ მაგალითზე. არაეფექტური მოთხოვნა გამოიყურება ასე. მაგალითად, ძალიან მოკლედ არის. მომეცი იდეები ინსტაგრამის პოსტისთვის. ზოგადია და კონკრეტიკა ნაკლებად არის აქ მოცემული. უფრო ეფექტური იქნება, როგორც აღნიშნეთ, რომ რაც შეიძლება მეტი დეტალი და მეტი ჩავშალოთ, მოკლედ. შენ ხარ გამოცდილი MLM მარკეტოლოგი. შექმენი კონტენტის გეგმა 2 კვირის 14 პოსტი ჩემი ინსტაგრამ ანგარიშისთვის. მე ვარ ნუტრიკო დიეტური დანამატების კონსულტანტი, მაგალითად. ჩემი სამიზნე აუდიტორია არის 30-დან 45 წლის ადამიანები არიან, რომლებიც დაინტერესებულნი არიან ჯანსაღი ცხოვრების წესით და ასე შემდეგ. შეგვიძლია ასევე მივუთითოთ, რამდენი პოსტი გვინდა, რა სახისა გვინდა ეს პოსტები, ხო? 3 პირადი ამბავი, 2 გასართობი პოსტი და თითოეული პოსტისთვის შექმენი სათაური, 2-3 ძირითადი პუნქტი და მოწოდება მოქმედებისკენ, ანუ call to action. ასევე შეგვიძლია მივუთითოთ, როგორი სახის იყოს, კვირის დღეებით გაანაწილოს, პოსტის ტიპები და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ეს არის, ესე ვთქვათ, მაგალითი თუ როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს წარმატებული მოთხოვნა ხელოვნურ ინტელექტისთვის. ჩვენ ქსელურ ბიზნესში რაში შეგვიძლია გამოვიყენოთ პრაქტიკაში? პარტნიორების მოზიდვისთვის, პერსონალური მოსაწვევების, სამიზნე აუდიტორიისთვის, სხვადასხვა ასევე სკრიპტების, მზაპასუხების მოსამზადებლად. გარდა ამისა, შეგვიძლია გავაანალიზოთ კონკრეტული შემთხვევები და გავაუმჯობესოთ. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ გაყიდვების და მომხმარებელთა მომსახურებისთვის
შევქმნათ გასაყიდი პროდუქტის აღწერილობები სამიზნე აუდიტორიის გათვალისწინებით, შეგვიძლია შევქმნათ პასუხები მომხმარებლის საერთო კითხვებზე, შევმუშაოთ პროდუქტის პრეზენტაციები, მოვამზადოთ პასუხები წინააღმდეგობებზე და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი კუთხით შეიძლება კონტენტ მარკეტინგი და მუშაობა სოციალურ ქსელებში, შევქმნათ იდეები პოსტებისთვის სოციალურ ქსელებში, რაზეც უკვე ვისაუბრე, ტექსტების შექმნა, მაგალითად, ყურადღების მოპყრობის სათაურები, ლაივ ჩართვებისთვის რაღაც იდეები, თემები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ძალიან ბევრი კუთხით შეიძლება გამოყენებული იყოს ხელოვნური ინტელექტი. ეს იყო სულ. მადლობას გიხდით, რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. გისურვებთ წარმატებულ გამოყენებას აი ამ ხელოვნური ინტელექტის.